დავიწყოთ დიალოგი ჩვენ სტუმართან. ცხადია, ვსაუბრობთ ინფორმაციაზე, სანქციების პაკეტზე, რომელიც არსებობს ამერიკის ხმის ინფორმაციით და რომელიც ელოდება მწვანე შუქის ანთებას და ინფორმაციაზე, ხო, რა ხდება ამ დროს, რა მოყვება ხოლმე ამ მაღალი სანდოების წყაროდან გაჟღერებულ ინფორმაციას, როგორ რეაგირებენ ამაზე ბანკები, კომერციული ბანკები, სადაც ამ ადამიანებს აქვთ ანგარიშები. გიორგი ქადაგიძეზე უკეთ გონი ვერავინ აგვიხსნის, მოგესალმებით. და გისმენთ, აი ვთქვათ, სწორედ ამ კონტექსტში რა არის ხოლმე ამ ტიპის გადაწყვეტილებების ინფორმაციის ექო, ანუ ამერიკის ხმის ინფორმაციის შემდეგ რა ტიპის სიგნალი იყო ეს კომერციული ბანკებისთვის, სადაც ინახება ამ ადამიანების? ხო, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. კიდევ ერთხელ ხშირი სტუმარი ვარ თქვენი გადაცემის ამბოლო დროს. მადლობა სანქციების თემაზე. მიესალმებით თქვენ თემაყურებელს კი სანქციების თემაზე. მოდით ძალიან მარტივად ავხსნათ, როგორ მუშაობს და როგორ ოპერირებს ფინანსური სამყარო. ნებისმიერი ბანკი, ნებისმიერი სადაზღვო კომპანია, ნებისმიერი ფინანსური ინსტიტუტი, დიდი თუ პატარა, დასავლური ფინანსური ინსტიტუტი ცდილობს, სანამ ურემი გადატრიალდება, იქამდე მოაგვაროს პრობლემა. რაც გულისხმობს შემდეგ რაღაცას, რომ სანამ მათ აქვს შესაბამისი პოლიტიკა, შესაბამისი რისკის პოლიტიკა, შესაბამისი დეპარტამენტები, შესაფერისობის დეპარტამენტები, რომლის ფუნქცია არის შემდეგი: ისინი უყურებენ თავიანთ კლიენტებს და ნახულობენ, ხომ არ არის მათ კლიენტებში შემოპარული ან გაჩენილი ისეთი კლიენტი, რომელიც შესაძლოა დასანქცირდეს ან შესაძლოა რაიმე მომატებული საფრთხის მატარებელი იყოს, და თუ ესეთი არსებობს, მაშინ ისინი მათი უმეტესობა წყვეტს მათთან თანამშრომლობას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ წარმოიდგინეთ, თუ სანქცირებული კლიენტი შერჩა, ან უკვე სანქციის სიაში მოხვედრილი კლიენტი შერჩა, ის აუცილებლად ებმება სასამართლო დავებს, იმიტომ რომ მას უწევს მათი ანგარიშების გაყინვა, ოპერაციების შეზღუდვა. თავის ტკივილია დიდი, მოკლედ. უზარმაზარი თავის ტკივილია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადგილობრივი კანონმდებლობა და საერთაშორისო სანქციები მოდის ხოლმე წინააღმდეგობაში და ერთის მხრივ მათ უწევთ ადგილობრივი კანონმდებლობის გათვალისწინება, მაგრამ ვერ ეწინააღმდეგებიან საერთაშორისო სანქციებს და სახაზინო დებულებებს. იმხელა თავის ტკივილია და იმხელა ხარჯებთან არის დაკავშირებული, რომ მათ ურჩევნიათ, როგორც კი რაიმე სანდო ინფორმაცია გაჩნდება ამა თუ იმ კლიენტთან დაკავშირებით, თუ ის შესაძლოა და სანქცირდეს, უკვე წყვეტენ ურთიერთობას. და რა თქმა უნდა, ავტორიტეტული გამოცემების მიერ მოხსენიება, როგორც არის ამერიკის ხმა, ჰილ, სხვა და სხვა ეკონომისტი, როგორც არის ევროპარლამენტის რეზოლუცია 2020, ის რომ ევროპარლამენტის რეზოლუციაში მოხსენიებულია, რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა დასანქციზეს იმ შემთხვევაში, თუ გააგრძელებს იმ პოლიტიკას, რომელსაც აგრძელებს მისი მარიონეტი ხელისუფლება, ესეთი ტექსტი და ესეთი დოკუმენტი უკვე საკმარიზე მეტი მიზეზია იმისთვის, რომ თანამედროვე საბანკო და ფინანსურ სექტორში მათ ჯერ 10-დან 9 უკვე არ გაუხსნის ანგარიშს არც ივანიშვილს, არც მისი ოჯახის წევრებს, და სადაც ანგარიშები გახსნილია, საერთოდ არ არის გასაკვირი, რომ იქ უკვე შეწყვეტა ხდება შემდეგნაირად, როგორც წესი ეცნობება უშუალოდ კლიენტს მას, რომ ბანკს აღარ უნდა მასთან ურთიერთობის გაგრძელება და წაიღე ანგარიში. ადი ჩვენსგან რაც შეიძლება სწრაფად, და რა თქმა უნდა, ეს არის უზარმაზარი რეპუტაციული პრობლემა, იმიტომ რომ როგორც კი მეორე ბანკში მედიხარ, ის ხდება, რომ არსებული ბანკიდან რომელიღაცა ბანკმა უკვე დაგიხურა და არავის, მოკლედ, კეთროვანი ხდები, ოღონ ეს პროცესი ყველა ცდილობს, რომ ამ პროცესში არ შეყვეს. უფრო მეცაც გეთქვით, მე მოგიყვებით ესეთ მაგალითს, ჩემთან ერთად სწავლობდა ერთ-ერთი ამერიკაში ერთად სწავლობდი, ჩემი ჯგუფელიყო, რომელმაც ამოიწყო ესეთი საკმაოდ წარმატებული ბიზნესის ემსახურებოდა მდიდარი ადამიანების ფლობელობაში არსებულ იახტებს, რომელსაც ჭირდება სხვადასხვა სერვისი, და ესეთი კომპანია ჰქონდა, და მისი კლიენტები იყვნენ სხვადასხვა მდიდარი ადამიანები და არიან სხვადასხვა მდიდარი ადამიანები, რომელსაც გააჩნიათ აი ესეთი ფუფუნების აგნები და მრავალმილიონიანი ინდუსტრია არის მოგეხსენებათ. და როგორც კი ეს რუსეთის მას ყავდა რუსი კლიენტები და მან დამირეკა, როგორც კი ეს ომის ამბავი დაიწყო და თქვა, რომ ისეთი ამბავი დამატყდაო თავს, მეც კი რომელიც მხოლოდ და მხოლოდ კლიენტი იყო მისი, წარმოიდგინეთ, რუსი, რომელიც მდიდარი ადამიანი, რომელიც დასანქცირდა, ავტომატურ რეჟიმში ის და მთელი მისი კომპანიაც ასევე მოახვედრეს არაფორმალური სანქციების ქვეშ, არამედ როგორც მაღალი რისკი, და დაუხურეს ყველგან ანგარიშები და რამდენი 2 წელი გავიდა პრაქტიკულად მას მიერ, და ეს დარბი სხვადასხვა ერთი ბანკიდან მეორეში და უმტკიცებს, რომ ეს ჩემი იახტა, კეთო ჩემი კლიენტი, ანუ მესამე მხარეც კი,
Ехат армојдине тоа десет Европаламент из резолуцијевши Евросапчо со резолуцијевши схвата схвата тоа го мислам што укур гијат лапара кој мене сакам да се подобри таа ментал сакам што чујн кава биди на Јовани Шулис да мари ментал што таа санкција за да со албат мани се Америки схмиси информација и го болот со ти ше го зле откуат за да му чија рум кој пакети ја пзе хоратма се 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 Евроструктура без резолуција што е тоа, ок, патоин Кобахидзе, кој Бермуди се самотлус, зуста тесар, Бермуди се самотлус магали, ти факт дека Бермуди се самотлус, ќерам охтахом, моцинар да ги мхарем, ано Јовани Шулис, моцинар да ги мхарем, гамуи хена, Јовани Шулис, репутацијули, дгомаре обаро, миси репутација, фактурат, Рогерт, Русети, Смокаушире, олигархатари, Мохсенија Булида, Русети, Смокауше, олигархати, тулеба, сајте што се аспарзе, гамуи хена, е фактори, та се Мартлоз ми ја гребине, гадац кој тоа практикуват армица со што леба гада ухадон исполи романсат Јовани да оста. СС е како зелде бам момосец, санкција убтрис ძალიან ყველა მდიდარი ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად შეკვეცა ფრთების მოჭრად, ეს არის ძალიან ცუდ მდგომარეობას ჩავარდნა, იმიტომ რომ ასე და რა თქმა უნდა ხა ბელორუსში, ირანში, ჩრდილოეთ კორეაში და სხვა ავტორიტარულ რეჟიმებში შეიძლება სანქციები არ მოქმედებდეს, მაგრამ ესეთ ქვეყნებში აქტივების გადატანა სხვა რისკი აქვს. ესეთ ქვეყნებში აქტივების გადატანა რისკი აქვს, იქ უბრალოდ წაგართვენ ამ აქტივებს, ხო ხა? რუსეთში აქტივის წაღებას აზრი არ აქვს, ხო? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აქვს სანქციები წაგართვენ თუ მაგრამ აი თავისინებით თუ არ წაიღებს ამ ფულს ასეთ შემთხვევაში იწება შემდეგ უკვე. შემდეგ ეტაპი არის გაყინვა უბრალოდ ამ თანხებს და წლობით გაწელილი პროცესი, რომელიც მთავრდება არასდროს. არასდროს ამის მოწმეები ვართ ახლა ჩვენ ან როდესაც ივანიშვილი არ ტყუის, როდესაც და არც მარიონეტი რეჟიმის ამოღებები არ ტყუენ, როცა ამბობენ რომ ივანიშვილი დე ფაქტო უკვე სანქციების ქვეშ არის. იმიტომ რომ იმის გამო რომ ის უკვე რეპუტაციულად ესეთი დაზიანებულია, მასთან ურთიერთობას წყვეტენ და არ უწევენ ურთიერთობას არსებული ფინანსური სტრუქტურები. ივანიშვილი ამ დე ფაქტო ამბავს სხვა შეთქმულების თეორიისთვის. ხო, მაგრამ რეალურად ივანიშვილის გადმოსახედიდან ხო და მათი გადმოსახედიდან ის ხო ხა რა მნიშვნელობა აქვს ოფიციალურ სანქციებშია თუ იმის გამო რომ მაღალი რეპუტაციული ზიანი აქვს მას არ ემსახურებიან, ის თulis რომ და მაინც დე იურე სანქციები კიდევ უფრო მძიმე მეორე უბედურებაა რომ ის თulis რომ ეს ფაქტორ აშანტაჟებს ყველას და ჩემი 3 მილიარდი მომეცით თორე სახელმწიფოს წავიყვან, რაც გაოცებული გამოდიან ერთი მეორეს მაღალი რანგის ჩინოვნიკები, ხო, ეს არის ჭირი, რომელიც ჩვენ უნდა მოვიშოროთ სამ კვირაში და ჩავანაცვლოთ ევროპული კოალიცია. თუ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობას უნდა ეცნობოდეს, ეს არ არის მხოლოდ ივანიშვილის პრობლემა. თუ ივანიშვილი რჩება ხელისუფლებაში პრაქტიკულად ღიად, მთელი დასავლეთი ევროსტრუქტურები, ამერიკის შეკრულება ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ ივანიშვილი რჩება ხელისუფლებაში, საქართველო აღარ არის ჩვენი პარტნიორი. საქართველო აღარ არის ჩვენი პარტნიორი უკვე ავტომატურ რეჟიმში ნიშნავს, რომ ამ სანქციების და ამ კეთრონების გემოს და ხარის გაიგებს საქართველოს თითოეული მოქალაქე, იმიტომ რომ არავინ აღარ დაიწყებს გარჩევას, ვინ არის ჩვეულებრივი ოპერატორი, მცირე მეწარმე, საშუალო მეწარმე თუ დიდი ბიზნესი. წერა საქართველო არის ქვეყანა, სადაც სანქციების გვერდის ავლაში ეხმარებიან რუსეთს, საქართველო არის ქვეყანა, სადაც დასანქცირებული ოლიგარქი მართავს ქვეყანას, საქართველო არის ქვეყანა, სადაც სასამართლო არის სანქცირებული, შესაბამისად იურისდიქციულად მე აი ესეთ ქვეყანასთან ურთიერთობა აღარ მიდა. მეწარმეებს გაუწყვიტავენ არსებული მომწოდებლები ურთიერთობას. იმიტომ რომ წარმოუდგენელი იქნება, წარმოუდგენთ ახლა ყველაზე მარტივი მაგალითი რო ავიღოთ. საქართველო არის პატარა ქვეყანა, პატარა ბაზრი, ხო? უზარმაზარი კომპანიებისთვის საქართველოზე
ურჩევნია ეს საქართველოს მცირე წილი მოიშოროს თავიდან თავისი რისკებით, ვიდრე მთელი მისი ბიზნესი დააყენოს საქმის რისკის ქვეშ, ხო? ამიტომ ეს შეიძლება ავტოდილერებიდან დაწყებული, აი ესეთ მარტივი ბიზნეს სტრუქტურები დაწყებული ნებისმიერ კონგლომერატს, ნებისმიერ ურთიერთობას და რა თქმა უნდა სანქციებზე კიდევ გვაქვს კითხვები უკვე დადასტურებულად ამოქმედებულ სანქციებზე, მაგრამ რადგან ახსენეთ არჩევნების მნიშვნელობა, ის საინტერესო იყო საომეზურაბიშვილის ინტერვიუ ევრონიუსთან, სადაც თქვა რომ ამ მოგზაურობის მიზანი მათ შორის არის ის რომ პროევროპული ძალების გამარჯვების შემდეგ აი გაჩერებული წერტილიდან განახლდეს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი, ის გზარაც შეჩერებულია. ეს არის აბსოლუტურად რეალისტური მიუხედავად იმ ზარალისა, რაც ამ ხელისუფლების პირობებში უკვე არის ამ ყველა არჩევნები მარტივად ხსნის ამ ჩახერგილ წესს. დღეს ის რომ საქართველოს ბოლომდე ხაზი არ არის გადასმული, ის რომ საქართველო ბოლომდე არ არის ამ რუხ ზონაში და მაღალი საფრთხის ქვეყანაში თავის მთელი პრობლემებით, ამ გამაპირობებელი არის მხოლოდ და მხოლოდ ორი ფაქტორი. პირველი ფაქტორი ეს არის მაისის აქციები, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად გამოვედით, 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე გამოვიდა და მთელ მსოფლიოს უჩვენეთ, რომ ჩვენ არ ვიზიარებთ იმ პოზიციას, რასაც საქართველოს ხელისუფლება ატარებს და სინამდვილეში ჩვენ ვართ საქართველოში უმრავლესობა და ჩვენ გვინდა დასავლეთი და ევროსტრუქტურები და მეორე არის არჩევნების თარიღი. ანუ ერთი რომ დასავლეთმა შეხედა, რომ ხო, მოდით დავილოდები მე არჩევნებს, იმიტომ რომ შევხედეთ, რომ 100,000-ობით ადამიანი ქუჩაშია გამოსული და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს მრავალრიცხოვანი აქციები და მეორე არის არჩევნები, რომელზეც პრაქტიკულად ღია ტექსტით გვეუბნებიან, მათ შორის სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრები უმაღლესი რანგის დიპლომატების და პოლიტიკოსების და მეთაურების, იგივე დღეს ახლა სამშემ მოვიდოდით, უყურებდი ამერიკის საელჩოს ვებგვერდ პრაქტიკულად და Facebook გვერდს პრაქტიკულად. სხვას ვერაფერს, ხო, სხვას ვერაფერს, მეტი ახლა ვერ გამოვლენ და ვერ იტყვიან რომ ან გადაწყვიტეთ ახლა ანისი ან ასე. ხო, პრაქტიკულად ღია ტექსტით დასავლეთი ამბობს, თუ ივანიშვილის რეჟიმი რჩება ხელისუფლებაში, საქართველოსთან ჩვენ ურთიერთობას გავწყვეტთ. ეს რას ნიშნავს ჩვენთვის? კარგად უნდა გვესმოდეს, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ სულ რაღაც სამ კვირაში ჩამოვაშოროთ ქართული ოცნება პოლიტიკურ საჭეს და გადავაბაროთ ის კოალიციურ რეჟიმს, რომელიც გაათავისუფლებს სასამართლოს, პოლიტიკურ პოლიციას და გაატარებს იმ რეფორმებს, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას ევროკავშირის ოჯახის წევრი გავხდეთ, სადაც გვექნება ის წვდომა იმ სიკეთეებთან, რაც არის ევროპული განვითარებული ქვეყნების სიკეთეები. ეს ხათ შორის აი ამ ამერიკის საელჩოს განცხადებაზე მამგამდინარაძის გამოხმაურება ამ სურათის ტრაგიკომიკურობის ერთგვარი გამოხატულება იყო, მან უწოდა კობახიძეს რომ მოუწოდოს რაჟდენ გუბრაშვილს არ გამოაცხადოს საელჩო. სასაცილო ექებოდა ჩვენ ქვეყანაზე რო არისო საუბარი და ჩვენ ქვეყანაში არ ხდებოდეს, აი მართლაც ნამდვილად ძალიან სასაცილო ექებოდა და დიდი სიამოვნებით თვათ ვაგდევნებდი თვალყურს აი ამ რაღაც კარიკატურულ ჩამორჩენილ აფრიკული ქვეყნების ჟანრში არსებულ ვითარებას, უბრალოდ ჩვენ ქვეყანაზე როცა ის აღვერ ჩვენ ქვეყანაზე როცა აღვერ და ჩვენ როგ ეხება იქ, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის ახლა მართლა, ემოციურადაც რთულია და შინაარსობრივადაც რთულია, როდესაც ადამიანები, რომლებიც არაფერს არ წარმოადგენენ არც მანამდე, არც ახლა, ალბათ არც მომავალში, საქართველოს სახელით ხან ბოდიშებს იხდიან, ხან გვაზარალებენ ჩვენ ისტორიულ სამს, ხან შეურაცხყოფას აყენებენ საქართველოს გმირებს, ვინ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის იბრძოდა და დაეცა, მათ ოჯახის წევრებს, არ ვიცი, გამოდის ქვედა დონეზე უკვე რა ხდება, იქ საერთოდ საგიჟე ია ხო გავიხსენოთ კასპში, თუმცა კასპში მთავარი პრობლემა უღარიბეს ქალაქში, სადაც ონკო პაციენტების რაოდენობაა მომატებული, სადაც უმუშევრობა არის, სადაც უზარმაზარი საწარმო არის, რომლის სიკეთეებს ადგილობრივი ხალხი ვერ ნახულობს, გეი ქორწინების აკრძალვით აი ატარებენ კამპანიას, რომ ეხლა ჩვენ ვიმარჯვებთ და გეი ქორწინება აღარ იქნება კასპში. ძალიან მოკლედ გუშინ სანქციებზე რომ გვინდოდა დაბრუნება, კობახიძე ამბობდა რომ აი საქართველოს მოქალაქეები დაცულები არიან ამ ბრძანებით და ასე თურნავს ბრძანება
იგულისხმებოდა. შესაძლოა ნახეთ რომან გოცირიძე სადეპუტატო კითხვაზე არ გასცეს პასუხი, აი გითხარით ამ თემაზეც, რისგან იცავს ან იცავს, ვის აჯერებენ რომ ეს ბრძანება რამის იცავს? ეს ერთადერთი ეს რეალურად ჩამოშლია, როგორც თქვენ ბრძანეთ მონოლოგში სავსები ვიზიარებ ამ შეხედულებას. ქართული ოცნების წინასაარჩევნო სტრატეგია მორღვეულია მთლიანად, ისინი ხვდებიან ამას, ისინი ზომავენ საკუთარ რეიტინგებს, იგივე საჯარო სამსახურებში, რომელსაც ისინი თვლიან, რომ მათი მხარდაჭერები არის. ეს სისულელია, ეს არის აბსურდი. საჯარო სამსახურებში ზუსტად იგივე განწყობებია, რაც დანარჩენ საზოგადოებაში. შესაბამისად, ისინი უბრალოდ იშლებიან, აღარ არსებობს სტრუქტურა, მათ ეშინიათ, რომ ისინი აღარ შეასრულებენ მათ დავალებებს და ამიტომ მხოლოდ საკუთარ მომხრეებს არწმუნებენ. ნებენ ამში. ხოლმე არწმუნებენ და ამშვიდებენ, რომ თქვენ დაგიცავთ, რაც არის აბსურდი. უბრალოდ შეუძლებელი არის ფიზიკურად არ არსებობს მექანიზმი სანქციების თავისარიგებლობის, თუ ბელორუსი და ჩრდილოეთ კორეა არ ხდები და ამას ეს არ უნდა დაუშვათ არავითარ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი. გიორგი ქადაგიძე, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.